ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 8%-ზე შეინარჩუნა, რაც იმას ნიშნავს, რომ ცვლად განაკვეთიან სესხებზე მომხმარებელს ყოველთვიური შენატანიც უცვლელი დარჩება. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებსა და ინფლაციის საბაზო მაჩვენებელზე მაღლა შენარჩუნების მოლოდინს ეფუძნება. მარეგულირებლის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად სესხებზე ყოველთვიური შენატანი უცვლელი 251,000-ზე მეტი მომხმარებლისთვის დარჩება. საზოგადოება და ბანკების მონაცემებით საბანკო სექტორთან რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხების ყველაზე მეტი რაოდენობა იპოთეკური და სამომხმარებლო სესხებია. ჯამურად ცვლად საპროცენტო განაკვეთზე 19 მილიარდი ლარის მოცულობის სესხებია გაცემული. ამერიკელი და ბრიტანელი ინვესტორები საქართველოში დელეგაციას, რომელიც ქვეყანაში ეროვნული ბანკის მოწვევით იმყოფება, სების პრეზიდენტი და ფინანსთა მინისტრი შეხვდნენ. ნათია თურნავამ და ლაშა ხუციშვილმა საერთაშორისო ინვესტორებს საქართველოს მაკროეკონომიკური პარამეტრები, მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა და ქვეყნის საინვესტიციო გარემო გააცნეს. ასევე მიაწოდეს ინფორმაცია საქართველოს საბანკო და საფინანსო სექტორის მდგომარეობაზე. შეხვედრისას აღინიშნა, რომ საქართველოს საბანკო სექტორი კარგად კაპიტალიზებულია და ინარჩუნებს ლიკვიდობის ჯანსაღ მაჩვენებლებს. ასევე ისაუბრეს ქვეყანაში კორპორატიული ფასიანი ქაღალდების ზრდისა და ამ მიმართულებით არსებულ შესაძლებლობებზე. მზის პანელებზე ფასები კვლავ ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს, რასაც სექტორის წარმომადგენლები ჩინეთის შიდა და გარე პოლიტიკას, ასევე ფერადი ლითონების გაძვირებას უკავშირებენ. როგორც ჰელიოს ენერჯის დამფუძნებელი აცხადებს, ფასებზე მოქმედებს ტრანსპორტირების ღირებულებაც, ფოთამდე კონტეინერის გადაზიდვა $3,500 და $5,000-მდეა გაზრდილი. თორნიკე დარჯანიას თქმით, ეს გავლენას არ მოახდენს კომპანიის პროექტებზე, თუმცა მოლოდინია, რომ ინვესტორების მხრიდან ინტერესის შესუსტდება, რადგან ფინანსური მოდელი ისეთივე მომგებიანი აღარაა, როგორც ადრე. კომპანიაში ამბობენ, რომ ინვესტორები ელექტროენერგიის ტარიფის დადგენასაც ელოდებიან, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი იქნება. ენგურჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის 43% გასულ წელს აფხაზეთის ელექტრომომარაგებას მოხმარდა. უნივერსალური და საჯარო მომსახურების მიმწოდებლებმა 47% შეისყიდეს. რაც შეეხება ექსპორტიორებისა და პირდაპირ მომხმარებლების წილს, მაჩვენებელი 8%-ს აღემატება. სემეკის ანგარიშის მიხედვით 2025 წელს ენგურჰესისა და ვარდნილ ჰესების კასკადის ჯამური გამომუშავება 4 მილიონი კილოვატი-საათი იყო, რაც წლიურად 1%-ით შემცირებული მაჩვენებელია. ინოვაციური სტარტაპების სტატუსი კიდევ 3 ქართულმა სტარტაპმა, Herio Solution-მა, Adviso Solution-მა და Venroll-მა მიიღო. სტატუსი მათ 3 წლის განმავლობაში 0%-იანი საშემოსავლო გადასახადის განაკვეთით სარგებლობის შესაძლებლობას აძლევს. სტატუსის მინიჭების მთავარი მიზანია სტარტაპებისთვის ადრეულ ეტაპზე ფინანსური ტვირთის შემსუბუქება. იმ პერიოდში, როდესაც კომპანიები ჯერ კიდევ არ გამოიმუშავებენ საკმარის საოპერაციო შემოსავალს, თუმცა აქტიურად ახორციელებენ ინვესტიციებს ადამიანურ კაპიტალსა და ტექნოლოგიურ განვითარებაში. მთლიანობაში ამ ეტაპზე ინოვაციურ სტატუსს 11 სტარტაპი ფლობს. ინოვაციური სტარტაპის სტატუსი აძლევს ქართულ სტარტაპებს შესაძლებლობას, რომ ფოკუსირება გააკეთონ მათ ზრდაზე, პროდუქტების შექმნაზე და რაც შეიძლება სწრაფად უზრუნველყონ შექმნან გლობალური დონის მაღალტექნოლოგიური კონკურენტუნარიანი პროდუქტი, რაც პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ზრდაზე. აღნიშნული სტატუსით ინტერესდებიან რეგიონული სტარტაპები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებიდან განიხილავენ საქართველოში გადმოსვლას და მათი პროექტების საქართველოში განხორციელებას, ვინაიდან სტატუსთან ერთად აქ შექმნილია მთელი რიგი ისეთი სერვისების ხელმისაწვდომობა, რომელიც საქართველოს ხდის ნამდვილად უნიკალურ ადგილს სტარტაპის განვითარებისთვის ჩვენს რეგიონში. მეტა ტოპ მენეჯერებისთვის ანაზღაურებას ზრდის და პირველად ისტორიაში აქციების ოპციონებს გასცემს. კომპანიის მიზანი ხელოვნური ინტელექტის სფეროში კონკურენციისა და წამყვანი კადრების შენარჩუნებაა. მარკ ცუკერბერგი გუნდს გენერაციული ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით უფრო აგრესიული პოზიციების დაკავებისკენ მოუწოდებს და თითქმის ყველა ხელმძღვანელი პირი ახალი წევრების გარდა დამატებით $170 მილიონი შეზღუდულ აქციებს მიიღებს. ოპციონების პირველი ნაწილის ასათვისებლად მეტას აქციების ფასი მინიმუმ 88.2%-ით უნდა გაიზარდოს და $1,116 და 8 ცენტს მიაღწიოს. ყველაზე ამბიციური გეგმით კი აქციები 6 ჯერ უნდა გაძვირდეს. დაწესებული საფასო ნიშნულების მისაღწევად კომპანიას ვადა 2028 წლის 14 თებერვლამდე აქვს. წარუმატებლობის შემთხვევაში ოპციონების ათვისება 2030 წლამდე ეტაპობრივად მოხდება.